ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკ ამელია პარტიის ცენტრალურ ოფისში დილით მივიდა. ის მთელი დღის განმავლობაში გუნდთან ერთად მსჯელობდა პარტიის სამომავლო გეგმებზე. განხილვის ერთ-ერთი მთავარი საკითხი საპარლამენტო საქმიანობაში ჩართვა იყო. ამ თემაზე გუნდში აზრთა სხვადასხვაობა. საპარლამენტო ცხოვრებას იწყებს პარალელურად სხვა საქმიანობისა თუ არ იწყებს, დოკუმენტზე ხელს აწერს პარტია და ასე შედის პარლამენტში, არ აწერს, მაგრამ შედის გარკვეული დათმებით, სხვადასხვა კონფიგურაცია არსებობს. პარტიაში არ დაგიმალოთ, არსებობს პოზიცია, არ უნდა იყოს გაყალბებულ პარლამენტში წარმოდგენილი პარტია, ისევე როგორც სხვა ჩვენი ოპოზიციური ძირითადი კოლეგები, პარტნიორები თვლიან, რომ არჩევნები იქნა გაყალბებული, მაგრამ ამ ეტაპზე მათ ჩათვალეს, რომ იქაც არის ბრძოლა გასაგრძელებელი, რაც დასაფასებელია და პატივსაცემია მათი პოზიცია, არსებობს ანალოგიური პოზიცია, რაც ახლა ვახსენე ჩვენს პარტიაში, მოხდება პოზიციების შეჯერება. იმ ოპოზიციურ პარტიებში, რომლებაც უკვე დაიწყეს საკანონმდებლო საქმიანობა, ფიქრობენ, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების შესვლა საქართველოს პარლამენტში მნიშვნელოვანია. ჩვენ გვსურს ერთიანი ოპოზიციური ფრონტით ამ ახალ ბრძოლის ახალ ეტაპზე ნაციონალური მოძრაობაც შემოვიდეს პარლამენტში, ყველა შემოვიდეს, ვისაც აქვს მანდატი, იმიტომ რომ ბრძოლის ეს ველი არის ისეთივე მნიშვნელოვანი და არანაკლებ მნიშვნელოვანი, თუ მეტი არა, ვიდრე ბრძოლის სხვა ველები, რომლებზეც ასევე გაგრძელდება ბრძოლა. შესაბამისად, ეს რესურსი იმისა, რომ წარმატებით მივიდეთ არჩევნებამდე და წარმატებას მივახცეთ არჩევნებზე, მათ შორის არის საპარლამენტო რესურსი და არ მგონია, რომ ამის გაფლანგვის ფუფუნება ქონდეს დღეს ოპოზიციას. მართალ გუნჩი ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილებას ელოდებიან და ამბობენ, რომ მათ ოპოზიციასთან ერთად სურთ მუშაობა. ეს უკვე არის ნაციონალური მოძრაობის დღის წესი, იგი მათ უნდა თავად გადაწყვეტონ, სად იქნებიან დესტრუქციული პარლამენტში თუ პარლამენტის გარეთ. პარლამენტი მუშაობს, ჩვენ წინ გვაქვს ბევრი საქმე გასაკეთებელი და გვინდა, რომ ეს საქმე ვაკეთოთ მათ შორის ოპოზიციასთან ერთად. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა საბოლოო გადაწყვეტილება რამდენიმე დღეში უნდა მიიღონ, მანამდე ისინი სხვა ოპოზიციურ პარტიებთან გეგმავენ კონსულტაციებს. ნანუკა მეშოლაშვილი, ევრონიუს ჯორჯია.